ახალი სასწავლო წელი უკვე მეორე თვია დაიწყო. პირველიდან მე-6 კლასის ჩათვლით ყველა მოსწავლეს ახალი გრიფირებული სახელმძღვანელოები დაურიგდათ. როგორ აფასებენ განახლებულ სახელმძღვანელოებს რუსთავის საჯარო სკოლების პედაგოგები და მშობლები? წიგნების შინაარსობრივი და ტექნიკური მხარე იმ ადამიანების პოზიციიდან, რომლებსაც სახელმძღვანელოებთან უშუალო შეხება აქვთ. საერთო სურათის შესაქმნელად TV8-მა რამდენიმე პედაგოგისა და მშობლის პოზიცია მოისმინა. გვანცა საანაია და გიორგი მოსიაშვილის სიუჟეტი ვნახოთ. განსაკუთრებული მითქმა-მოთქმა მოყვა მეორე კლასის მშობლიური ლიტერატურის სახელმძღვანელოს. ასეთი წიგნის გაძლება მოსწავლისთვის შეუძლებელია. ასე აფასებს ედუ არიშჩის სტატიაში ფილოლოგი და პედაგოგი ნესტან ღამბაშიძე მეორე კლასის სახელმძღვანელოს და წიგნიდან კონკრეტული მაგალითები მოჰყავს. მის პოზიციას სოციალურ ქსელში დიდი გამოხმაურება მოჰყვა. ინტერნეტ სივრცეში მშობლების და პედაგოგების ნაწილი ახალ სახელმძღვანელოებს კატეგორიულად უარყოფს. ველოსიპედის ბორბალი, რომელიც წყობიდან გამოვიდა, გაფუჭდა და გდია ღობის ძირში. ფიქრობს, განიცდის და ხვდება, როგორი კარგია მარტოობა. კითხვა, რომელიც მეორე კლასელ ბავშვს დაუსვეს. რას განიცდის მარტო მყოფი გაფუჭებული ბორბალი? რაღაცნაირად ვაგრძნობინეთ ბავშვს, თუმცა დამეთანხმებით, ძნელია ბორბალი რაიმე ფორმით, რომელიმე სულიერ არსებას დაუკავშირო. ცხოველს, ფრინველს, რომ მარტოობის განცდა, არაფრის მაქნისობის სიმძიმე დაანახო. ეს არის სახელმძღვანელო, საიდანაც საეჭოა რაიმე ისწავლო. მთავარია გაუწ და გადაიტანო მრისხანების გარეშე მშვიდად. იქ ჩაწერილი აბდაუბდა. ეს ერთ-ერთი მაგალითია, რომელიც პედაგოგს მეორე კლასის კონკრეტული სახელმძღვანელოდან მოჰყავს. პედაგოგის ამ პოზიციას კატეგორიულად უარყოფს და არეთანხმება რუსთავის ნომერ 24 ქართული გიმნაზიის დაწყებითი კლასების კათედრის ხელმძღვანელი თამარ გოგაძე. არ არის ცუდი ეს ტექსტი, გამომდინარე იქიდან, რომ ბავშვებს ასწავლის, რა დანიშნულება აქვს. მაგალითად, ველოსიპედი საბურავს ველოსიპედის არსებობისათვის და ბავშვი მიხვდა, რა დანიშნულება აქვს ველოსიპედში. შემდეგ ამას მოყვება ძალიან კარგი საინფორმაციო ტექსტი, როგორ შეიქმნა ველოსიპედი. მესამე კლასის პედაგოგი მშობლიური ენისა და მათემატიკის სახელმძღვანელოებსაც აფასებს და აცხადებს, რომ ქართული ენისა და ლიტერატურის ახალმა სახელმძღვანელომ გაამართლა. ის ადაპტირებულია შესაბამისი ასაკისთვის და იძლევა მასალის დამუშავების საშუალებას. რაც შეეხება მათემატიკის სახელმძღვანელოს, პედაგოგის შეფასებით წიგნი ახალი მასალის გამტკიცების საშუალებას არ იძლევა და მასთან დამოუკიდებლად მუშაობა მესამე კლასელ მოსწავლეს გაუჭირდება. გაამართლა ქართული სახელმძღვანელობა, ჩემი აზრით, მესამე კლასში არჩეული კტრიასის გამომცემლობის ტექსტებში და სახელმძღვანელოში გათვალისწინებულია აბსოლუტურად ყველა მიმართულება, რაც ამ ასაკის ბავშვს სჭირდება. პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ არ იძლევა სახელმძღვანელო საშუალებას, რომ ბავშვმა მათემატიკა ისწავლოს დახმარე სახელმძღვანელოს ან დახმარების გარეშე. ამავე სკოლის დაწყებითების პედაგოგი თამუნა ზალიშვილი, რომელიც წელს ახალ სადამრიგებლო კლასს უძღვება, ფიქრობს, რომ პირველი კლასის ქართული ენისა და ლიტერატურის სახელმძღვანელოს ეროვნული მოტივები აკლია და სასურველი იქნებოდა, თუ ის იაკობ გოგებაშვილის მოტივებთან უფრო მეტად მიახლოვებული იქნებოდა. ყველა სახელმძღვანელოს აქვს დადებითი და უარყოფითი მხარეები, მაგრამ ფიქრობ, რომ ქართულში, ქართულ ენას რაც შეეხება, აუცილებელია ეროვნული შევინარჩუნოთ. ყოფილიყო ახლოს იაკობ გოგებაშვილის სახელმძღვანელოს. მე ფიქრობ, ეს ჩემი აზრია და ალბათ უამრავი მასწავლებლის. ყველანაირი წიგნი სხვა მასწავლებელმა უნდა ისე შეიტანოს კლასში, რომ საინტერესოდ გახადოს. აქ დიდი ძალის ხმევა მართებს, რომ ამ წიგნით ბავშვები დავაინტერესო. მარიანა ნომერ მე-4 საჯარო სკოლაში მეორე კლასს ასწავლის. პედაგოგისთვის განახლებული სახელმძღვანელოები მისაღებია. მეტიც, მისი თქმით, განახლებული ქართული ენისა და ლიტერატურის სახელმძღვანელო წინა წლებთან შედარებით ბევრად უკეთესია. მცირე ხარვეზები, რაზეც ჩვენს ობიექტივთან პედაგოგი საუბრობს, სახელმძღვანელოების ტექნიკურ მხარეს შეეხება. მათემატიკის წიგნი ჩვენ ავირჩიეთ ბაკურ სოლაკაურის გამომცემლობა, გურამ ბერიშვილი, ათამწე კოტეტიშვილი და ბაკურ სოლაკაური. წიგნი არის საინტერესოდ შედგენილი. ყოველი ახალი თემა ეფუძნება განვლილ მასალას და ასევე ყოველი ახალი თემის შესწავლის დროს ხდება განვლილი მასალის განმტკიცება. თამარ ვეკუა ნომერ 21 საჯარო სკოლაში უცხო ენას, კერძოდ ინგლისურ ენას ასწავლის. პედაგოგი აცხადებს, რომ ახალი სახელმძღვანელოები შინაარსობრივად და მეთოდურად მრავალფეროვანია, თუმცა მისი ერთადერთი შენიშვნა ტექსტების სიმცირეს შეეხება. უმჯობესი იქნებოდა, ასე ვთქვათ, ცოტა უფრო მეტი ტექსტი გქონოდა, მეტი საკითხავი მასალა, იმისთვის, რომ მეტად განუვითაროთ ბავშვებს ეს უნარ ჩვევა.
Педагогების შემდეგ განახლებულ სახელმძღვანელოებს მოსწავლეების მშობლები აფასებენ. Მათი პოზიციები მეტნაკლებად განსხვავებულია. Აღნიშნავ იმას, რომ უფასოდ გადაეცათ და ორგანიზებულად მოხდა, დროულად მოხდა, როგორც მშობელი, როგორც მასწავლებელი ორივე პოზიციიდან ხელსაყრელი იყო. თხელია ეს სახელმძღვანელოები და მშვენივრად ჩანთაც საკმაოდ მსუბუქია მშობლის პოზიციიდანაც ვაფასებ ამას. არ მომწონს ეს აღმოსავლური ქვეყნების ზღაპრები. Ძალიან ბევრი პოეტი ყავს, ძალიან ბევრი მწერალი ყავს ჩვენ და მათემატიკა ცოტა რთულად არის, მეტი გასაზრებელი და პრაქტიკული მასალა ცოტა ნაკლები. TV4-მა განახლებულ სახელმძღვანელოებთან დაკავშირებით კითხვა სოციალურ ქსელში დასვა. მოსწონთ თუ არა მშობლებს და პედაგოგებს ახალი სახელმძღვანელოები. გამოკითხვის მონაწილეთა უმრავლესობამ საკითხზე უარყოფითი პოზიცია დააფიქსირა. დიდ ნაწილს ამის შესახებ ინფორმაცია არ გააჩნია. მონაწილეთა მცირე რაოდენობას ან მოსწონს, ან არ დაინტერესებულა. განახლებული სახელმძღვანელოების შესაფასებლად პედაგოგებსა და მშობლებს წინ სრული სასწავლო წელი აქვთ. TV4-ის სფეროს რამდენიმე ექსპერტსაც დაუკავშირდა. თუმცა როგორც ექსპერტები ამბობენ, ჯერ სახელმძღვანელოებს სრულად არ გაცნობიან და შეფასებებს საფუძვლიანი შესწავლის შემდეგ გააკეთებენ.